სამომჩვდომისა ძვირფასი რადიოსიმღერულობა ეთერში გადაცემა პირისპირ მეგახლავა ჟურნალისტი ბესო ჩუბინიძე და ტრადიციისამებრ ყოველ სამშაბათს როგორც ყოველთვის საგერკვე ბოლო 5 წელიწადია ეთერშია გადაცემა პირისპირ. ამჯერად თქვენ წინაშე და ჩემს პირისპირ ან კიდე უფრო პირიქით დანონსებული მყავდა ეს ადამიანი, აგერ ერთი კვირა რაც რადიო მსმენელი მისი მაყურებელი ჩემი მკითხველი ელის კი ელის ამ ადამიანს მე არ ვიცი ხა რამდენად საინტერესო გამომივა გამოგვივა დღეს ჩვენ ეს 40 წუთიანი თუ შეიძლება 50 წუთიანი ინტერვიუ, მაგრამ მე გულით მინდა და ძალიან მინდა რომ დღეს ჩემთან გადაცემაში წარმოგიდგინოთ სულ სხვანაირი მაიკო ასათიანი. საღამშვიდობით. საღამშვიდობით და მიესალმები თქვენ მსმენელს და ძალიან დიდი მადლობა ასეთი თბილი და უმახიანი. აი პირიქით ჩემ ძალიან დიდი მადლობა რომ მოიცალე ჩვენთან მოსასვლელად, იმიტომ რომ გადატვირთული გრაფიკი და არა, რას ამბობთ? მსმენელთან, მაყურებელთან, კითხულთან ურთიერთობა არის ჩემი საქმის თავარი ნაწილი. სხვანაირად შეუძლებელი. და ეგ არ არის ტრაფარეტული სიტყვები, რომელსაც ხშირად ამოვიღო ხოლმე ფოტოში. ამდენი წლის მანძილზე და ხანდახან რო ვფიქრდები, ძალიან ბევრად მეჩვენება, მაგრამ ასე აგერ უკვე 20 წელია მე ამ სფეროში ვმუშაობ. ეს არის მაყურებლის კითხვის და მსმენელის დამსახურება, ეს არ არის ლიტონე სიტყვები, მე მართლა ასე ვფიქრობ და დიდი მადლობა მათ ამისთვის. გადაუხადოთ ამ ადამიანებს, კარგი მადლობა, მაგრამ მე შენს ადგილზე, ანუ რესპონდენტის ადგილზე ყოფილიყავ ხოლმე ხშირად და ხანდახან მოდი გავხსნი კარტებს და ვიტყვი ხა ხა წინ მაი ასათიანი მიდის მე უფრო თამამად გამოვაჩენა ხანდახან ჩემთვის პირადად მომაბეზრებელია ხოლმე ერთი და იგივე კითხვები სხვადასხვა ბრუნვაში კრიალი თანაც როცა ვატყობ რომ ჟურნალისტი არაინფორმირებულია თუნდაც ჩემს შესახებ თუმცა რაღაც კონკრეტული საქმეები და ძალიან მეტარამდელი საუბარი საინტერესო გამოვიდეს იმას ეკითხოთ ყველაზე ხშირი კითხვა რომელიც დაუსვამთ ეს არის პირველი შეკითხვა როგორც იწყება ხოლმე არა ჩვენი ინტერვიუ როგორ მოუხდი ტელევიზიაში და ამერ რომ გამაგვიდოთ ზეპირად ისე უკვე პასუხი და ბოლოს აუცილებლად ინტერვიუ მთავრდება შეკითხვით რატომ ვარ მარტო, განვიცდი თუ არა ამას და როგორ უმკლავდები მარტო. ეს არის ორი აუცილებელი შეკითხვა, რომელსაც მისვამს ყველა ჟურნალისტი. ხო, ინტერვიუ ყოველთვის იწყება ხოლმე საქმიანი საუბრით და ბოლოს ძელნელა გადადის პირადისკენ ოღონდ. ყოველთვის ერთი და იგივე პასუხობ ხოლმე ორივე ამ შეკითხვას, მაგრამ მაინც მისვამენ ხოლმე, მაგრამ ჩვენთვის იმდენად მნიშვნელოვანია, რომ თუნდაც ამა თუ იმ ჟურნალისტის მეშვეობით მე ვეურთიერთები მათ მკითხოს თქვენს მანდობს და ჩემს მაყურებელს რომ თუ ეს ისე საინტერესოა დიდი სიამოვნებით მიყვრობი და უპასუხებ ყლების მანძილზე. Ну არმიკუ შენ, იმიტომ რომ აგერ უკვე 19 წელიწადზე პირადად მე ერთი და იგივე კითხოს პასუხობ უკვე. მაგალითად, აი 15 აპრილი რატომ მოიგონეო? აი ეს ხო, მე ვიცი ამ კითხვაზე პასუხი არ ხო. ხო, და აღარ დასვა ამ შეკითხოს. Ну მაგრამ დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, ჩვენს მოგიოცოთ და მოგვიანებით. და მე რომ სულ სიყვარული აი ორი ხელი ჩესკენა, ორი ხელი, ну სიმბოლური თარიღები 8 მარტი სამი მარტი და გიყვართ ხოლმე კონკრეტული თარიღის დაკეთება. კეიფის მიზეზი მოგვეთქვი. ხო, ხალხავილი აჩუქო. არა, რატო? ნახე რა ხერა შეურაცხყოფა მოგვაყენა წალებში. სხვა დროს არ გიყვარს, ხო? არა, სხვა დროს ვერ ვიცით, იცი? ხო და ამიტომ გჭირდებათ კონკრეტული თარიღი გუსარგეცოდინებას, რომ ამ დროს რუტინული ცხოვრება, ხო, ცირად რომ მოვიდა. ხო, ეს ასე იმართლება ხოლმე მამაკაცები თან. აი, არ დამიწვა შანსი, რომ თავი მემართები და მაგრამ მოდი ეხლა ვთქვა ერთი რაღაცა, მაიკო. მე ისიც ამიცოდი, შენ თუ ტელევიზიაში მუშაობდი და საკუთარი გადაცემა ქონდა. ხო, იმართლა. ეხლა რომ დაგანახე, რადიოს ხელო თქვენ მაიას. მე არ კითხავ შენ როდის მოხდები პროფესი, იმიტომ რომ ჩვენ ერთი თავი ის ადამიანები ვართ, ერთი თაობის არა, პროფილი მე მომიგონე, პროფილი არ მოსულა. მე კითხავი ახლა როგორ მოხვდი ტელევიზიაში, ხო, ну ასე დავა კონკრეტოდ, მაშინ პროფილი სხვა თემა და სხვა პოლუსია საერთოდ. გასკენდა ის კითხეს ნებისმიერ შეკითხვისთვის ღია ვარ. უი. მონტაჟის გარეშე რო გავდივართ ჩვენ ეთერში? დასაჭირო. მაინც იქ ხო? რა თქმა უნდა. ძალიან კარგი. კარგი, მოდი სანამ მივიდოდი პროფილამდე, ну ვერ გაიქცევი ამ იმას, იმიტომ რომ დღეს მაია ასათიანი პროფილი და პროფილი მაია ასათიანია. კომპლიმენტად მიიღე ეს ყველაფერი. ბოლო დროს დაინტერესდი რეიტინგების გადამოწმებით. ძალიან ხშირად ვაკვირდები ხოლმე, არის იქ რამდენიმე ორგანიზაცია, სადაც ვეცნობ ასე ვთქვათ რეიტინგების გრაფიკებს. არის არ დამითვლია, მაგრამ ბოლოს ყოველთვის ლიდერობს პროფილი. არა, მე რა დავიწყე ამის შეფასება, იმიტომ რომ თქვენ ამოხდები აჯერჯერობით სხვა შენსრევით ხო? კომენტარი აკლება. არ ვიცი ეს რამდენი მიზეზის ბალია, ის რომ თქვა საინტერესო თემებს აკეთებ, ერთი. ის რომ სოციალური თემა, ის რასაც შენაკეთებ, ამას წინათ ხონდა გადაწყო. ძალიან მომგებიანია დღეს ეს თემა. ხარ პოპულარული? სოციალურ თემას იმიტომ არ ვაკეთებ, რომ მომგებიანია. მე რა, ხო არის მომგებიანი? მათი ამ კუთხით არ უყურებ. არ უყურებ, აი. ბიანია და ამიტომ ვაკეთებ. უბრალოდ ეს
წვლი რომ არის ჩემი როგორც ჟურნალისტის სოციალური მოვალეობა და ვალი და წლების შემდეგ როცა თვაგამიჭ აღარავდება და ვეღარ შევძლებ ტელევიზიაში მუშაობას უკან როცა მოვიხედავ მეცოდინება რომ რაღაც მეც გამიკეთებია და თუნდაც ერთი ადამიანის ცხოვრება შემიძლია სასიკეთოდ ამას არ ვამბობ იმიტომ რომ ასე თქმა სწორია იმიტომ რომ ასე საუბარი უფრო ამაზია და ასე უფრო კარგად წარმოვჩინდები ამას ვამბობ იმიტომ რომ ეს მართლა ფაქტია და 20 წლის მანძილზე ვფილოთ რომ ყოველ შემთხვევაში თითოეულ მომზადებულ რეპორტაჟში, ფილმში, ჩანახატში თუ გადაცემა შეესთემატიკა ყოველთვის იყოს და ვამაყობ რომ პროფილი იყო პირველი გადაცემა რომელმაც სატელევიზიო ქვემოქმედება დაამკვიდრა ქართულ ტელეეთერში. თუმცა აქვე ვაღიაროთ ის რომ არ არის ეს უხერხო, არ არის უხერხული რომ გადაცემის რეიტინგულობისთვის რაღაცა აკეთო ადამიანმა, ჩაულებრივი მე მგონი ჟურნალისტური კი არა და კონდე ჩვენ გადაცემას ამზადებთ იმისთვის რომ მაგავდეს მაყურებელი. რეიტინგი არ არის რაღაც ჯადოსნური სიტყვა, ეს ნიშნავს მაყურებლის მაქსიმალურ ჩართულობას გადაცემაში და ჩვენ მუშაობთ მაყურებლისთვის და მე ვფიქრობ რომ ჩვენი წარმატების ერთ-ერთი მიზეზი არის სწორედ ის რომ ყოველთვის ითვალისწინებთ მაყურებლის სურვილებს. ხო ეს კარგია. მე მიჩნევებს, უჯერებთ ხოლმე. უჯერებთ? კი, რა თქმა უნდა. ითვალისწინებთ? აუცილებლად. მისნება სურვილს, რა თქმა უნდა, ყოველთვის არა, მაგრამ 10 წუთიანი მონაკვეთებით ვაკურდებით, რომ სტუმარს როგორი ყურებადობა ჰქონდა, ვინ როგორ მიიღო მაყურებელმა, ვიზე რა ფიქრო, შემდეგ გადაცემაში რა თემატიკის ნახვა სურს და ასე შემდეგ. და არასდროს არ უყურებს მაყურებელს ზემოდან, იმიტომ რომ თვით რომ ჩვენ ვართ მათი მსახურნი. და ეს ყველაზე თავარია. ისე რა არის პოლიტიკაში არ შემოუთავაზებია ჩემთვის არასოდეს. არასოდეს იმიტომ რომ ყოველთვის კარგი ორატორი ხარ. არა, არა, მე ჟურნალისტი ვარ და ვთვლი რომ სიტყვა ჩვენი მთავარი იარაღია. და შესაბამისად ყველამიც ჩემ დამოკიდებულება ამ საკითხზე და აპოლიტიკურ გადაცემას სწორედ იმიტომ ამზადებ ამდენი წლის მანძილზე რომ რაც შეიძლება შევსიყო პოლიტიკის. ისე შენი თავი წარმოგიდგენია, უცებ დავფიქრდი. არა, ასე პროფესიაში არ წარმომიდგენია. გარდა ჟურნალისტო. კი, რომ მეკითხებიან ვინ იქნებოდი თუ არა ჟურნალისტი, მე პასუხობ არავინ არ. ხო, ძალიან ყარებია შენი პროფესია ჩემი არ იყოს და ცოტა ფხერკუზეც მიდიხარ მე რამდენად. რა თქმა უნდა, ნებისმიერ საქმეში ფხერკუზე თუ არ წახვედი და რაღაც თუ არ დათმე, შეუძლებელია რომ წარმატებას მიიღო. არ თვლი რომ ბევრი რამის დათმობა მოგიწია, თუნდაც პირად ცხოვრებაში იმის. გიზდა? რა თქმა უნდა, პირად ცხოვრებაში არაფერი არ დამეთმე, უბრალოდ ასე გამოვიდა, უბრალოდ შეიძლება თავის გამართლების მიზნით, ან იმისთვის რომ ორიგინალურად გიპასუხოთ, მე შემიძლია ვთქვა რომ ისე ძალიან ბევრი საქმე მაქვს, ძალიან გაძაწრთული ვარ, ჩემმა პოპულარობამ ხელი შეუშალა და შევ პირად ცხოვრებას და ასე შემდეგ. აქედან მართალი მხოლოდ ბოლო პუნქტი იქნება, რა თქმა უნდა. პოპულარობამ ხელი შეუშალა, მაგრამ ეგრეთ მაკომპლექსებს ხოლმე ადამიანთან ურთიერთობაში ის რომ ვთქვა მაგის ის აბსოლუტურად ყველაფერი ჩემს შესახებ და ასე შემდეგ. იცის რომ? არა. აი, ეგეც საკითხია. თუმცა დანარჩენი ყველაფერი ვიდა იმას, რაც ახლა მაქვს და მაგ მაყურებლის სიყვარული. ამაზე მეტი შეუძლებელია რომ გინდოდეს. აი, ან ადამიანები ვისაც არ მოსწონს მაი ასაც. ესეც ბუნებრივია, რომ საკმაოდ ძალიან დიდი აუდიტორია. შეუძლებელია, მაშინ ზღაპარში უნდა ცხოვრობდეთ, რომ ყველას მოსწონდეს. ამიტომ მე ამისთვის მზად ვარ. მზად ხარ. შემდეგ მეჩვენება რომ აქამდე ყოველ შემთხვევაშიც ცოტა დაკომპლექსებული შეიძლება რაღაც კომპლექსებს ეკუთვნის. ყველა 13 წელი გამოცხადებული გიქ შენ კომპლექსებთან ბრძოლისა. და ნახავენ კომპლექსი ადამიანები. უბრალოდ მე უკვე 25 წლის ასაკში თამამად და ღიად შემიძლია თქვა რომ ბუნებრივია მე ის ქალი რომელიც ასაკს არ მალავს 25 წელი გუბარეთყობა და ამიტომ აქ. ძალიან დიდი მადლობა. მაგრამ ხო შეიძლება თუ ამრავი კომპლექსი. შეუძლებელი არის ეს კომპლექსი ადამიანები და არანაირი ლოგიკას არ ექვემდებარება რომ მე დავმალო და თქვა რომ კომპლექსო. მაგრამ შენ გამოაცხადე სადღაც წავიკითხე არ მახსოვს ხა ამ მე მაქვს მარი ასოციანის კომპლექსი და მე ვეცდები რომ ეს კომპლექსი დაამარცხო 2013 წელს დაამარცხო ეს კომპლექსი. კი, მაგალითად ხა შეიძლება გაგეცინათ, მაგრამ როცა ვქვა ხალხალალ ადგილას მიდივარ, სადმე ძალიან ვიძაბები. მიდიხარო შენ საერთოდ ხალხალალ ადგილას? ვიძაბ ვქვა ღამის კლუბებში არ დავდივარ, არ ნიშნავს იმას რომ მე არ დავდივარ კონცერტებზე და თეატრებში. ხო, შეიძლება სოდის იყო. კორტულში ბოლოს ანაშვიძე როდის უკვე გაშოროს მე თვითონ ყველა საშოროს მაგრამ ადამიანები შეულებრივი ადამიანური ცხოვრებით ცხოვრობ წიგნის პრეზენტაციებზე დავდივარ თეატრში დავდივარ და კონცერტებზე დავდივარ მაგალითად ღამის კლუბში არ დავდივარ იმიტომ რომ არ მომწონს გამაური ისი ბანალობა და ვერთობი იქ ჩემთვის ჯერ იმდანაც დიდ დროს ვატარებ სამსახურში. არა, მარტო ვიღლები არა. ჩემი ცხოვრება ხო მხოლოდ სამსახური არ არის. ჩემი ცხოვრება არის ოჯახი. აქედან გამომდინარე, მე ჩემ შვილს ვირწავართ მე ამ დროს, იმიტომ რომ განსაკუთრებით ამ ასაკში მას ყველაზე მეტად სჭირდება ჯერ ტინეიჯერია.
განსაკუთრებით ამასაც სწორად ამიტომ მაგასაც სიამონე ზუსტად ის გართობა თუნდაც იგია ჩვენი რახალგაზრდა დედიკოსთან ერთად იგიო კასტი გართობა თუ მოუნდება მას გაუშვას მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ ის არის 14 წლის მანეთ 15 წლის გახდება ახლა ყველაზე მეტად ჭირდება დედის ყურადღება და დედას კიდე გაათმაგებული თვალი და ყური იმისთვის რომ რამე არ გამოეპარა ხო რა ხო ეს ეს შეიძლება ბევრს არ თქო ხო შეიძლება თქვენ მამაკაცი ხართ ეს ვერ გაიგოთ ისე რა შეიძლება ხო ნუ ხო მაგრამ მე ვერ მიცავ ჩანხას ამ თუმცა მისაღებია თუმცა მისაღებია პასუხი და მე აიქანე ძალიან ხათი ადამიანები და წართვა დი მაიამ შეს ხო იმიტომ რომ შეიძლება მთელი დღეები მასთან ერთად ყოფილიყო უბრალოდ ნუ ცხოვრება მასე ძალიან ბანალური შეკითხვა მაქვს მე კითხე და გადავახტი თუცებ ქორწინში ყოფილიხარ ბოლო დროს ასე ვთქვა რომ მე მაინტერესებს როგორია ქორწინში მაი ასათიანი და დაძაბული ვარ ხოლმე ბუნებრივია კომპლექსებზე საუბრობთ და კომპლექსებს შესაძ თქვა სადმე მივიარე და გაათმაგებული გაათმაგებული ნეგატივს არ გძნობ არა არა პირიქით მაგრამ უხერხულად გძნობ ხოლმე თავს იმიტომ რომ ძლობ არავის არ ვატყენი ყველა სათანადო ყურადღება დაუთმო და სადღაც შიგნით აი ჩაკარგული პატარა მაი ასათიანი ამით იწრგუნება და კომპლექსდება ხოლმე როგორც ბუნებრივი ამას არ ამჭკა და ახლა მიყავს გადაცემა რომელიც ხოს მის სტუმარს რომ იყოს გულახდილი ამას ამიტომ ვამბობ იმიტომ რომ მეც უნდა ვიყო თქვენთან შეჩოულობა ხო ის ეს გულახდილო და იმ კონკრეტულ შემთხვევაში ხო ამ შემთხვევაში ამიტომ ვამბობ ამას უნდა დაწუნებულიო ძალიან ბევრი ადამიანი მოიძებნა ვისაც ასევე ძალიან ბევრი კომპლექსი და ასევე ბევრი იყოს რომ თუ არ გინდოდა ვიღოთ ჯდარი ყავს სახლი და მეც ამას ვეუბნები ხოლმე შედიქალო კუხნაში ნუ ასე კალიჩო როგორც თქვენ ამბობთ სამზარეულოში ხალი უნდა ხალობდეს ხო ნუ რა თქმა უნდა სამზარეულოში და მე წეხან გამეპარა შეკითხვა ლიტერატურა ახსენე შენ და წიგნის კითხვა ვიცი რომ შენ წიგნის მოყვარული ხალი ხარ რასაც არ ვიცი მე ვაფასებ მე ყველაზე მეტად მიკვირ და მწყინს ის რომ ეს გახდა რაღაცა უცნაური საოცარი ცისება სამწუხარო და ეს არის ძალიან ცუდი ცუდია, იმიტომ რომ არ ვიცი, შენ როგადახედოს ტელესიურცე, ზირთად ჟურნალისტის ფუჭი შევა. იმიტომ რომ წიგნი ჩვენი არ ვიცი, თავი საზრდოა, იმიტომ. თუ არ ვიკითხე და თუ არ განვითარდით, მაშინ არ ვიცი, მაშინ შენ შუის თუ ბჭალში აძალებ მაგას რაღაცა. და სამწუხაროდ მიწეს დაწალება. ხო, ნუ ესეც. იმიტომ რომ ბევრი საფსტურია ახლა ჩვენ გარშემო, დრო წინ მიდი, 21 საუკუნეში ცხოვრობთ და ჩვენ დროს სამწუხაროდ ჩამკრალი სინათლის დროს მე პირადა სხვა გასართობი არ მქონდა სამწუხაროდ შეგზო კითხულობდი წიგნს ახლა უამრავი გასართობია და ინფორმაციის მიღების ძალიან ბევრი საშუალება და ბევრად უფრო სწრაფად ამიტომ ხანდახან მიწევს რომ დაძალება ხანდახან არა სუბუ ფორმებში ხო, მაი ასათიანი არ არის Facebook-ში დარეგისტრირებული. თუ ის 32 მაი ასათიანიდან ერთ-ერთი 32 მაი ასათიანიდან მხოლოდ ერთია ნამდვილი, ეს არის ჩვენი ოფიციალური გვერდი გადაცემის და მისი წამყვანი. რომელსაც მართავს ადმინისტრატორი? არა, არა, მე ძალიან აქტიურად მე კონტაქტები ხოლმე. თულა დაგეკითხები ამ. ანუ შენ ჩართული ხარ კლიენტებს? რა თქმა უნდა, ხალხის მოსაზრებებს. ასე როგორ შეიძლება? ხო, ნუ არა, ისე რომ სახალხო გადაცემას აკეთებდა, ხოთა არ გულდა. ჩვენ ყველაზე დიდი პატივია ის რომ პროფილს ეძახიან სახალხო. ხო, ასია, სადმაგა ასია ფაქტი. და მაგრობით მეტი მართლა არაფერი არ რეალობის ფიქსაცია დავარქვა მოდი ამას. ვინც ამას ხედავს. ჩვენი მე მგონია, თავარი ღირსება არის უბრალოება. მაგრამ შენ არ ამგონია რომ თვალს აცილებდი შეიძლება არიდებ მაინც თვალში ყველაფერს ახსენე წერა შენ რომ მოყოფილო ადამიანები შეიძლება გაბოლოთებული ადამიანები არ აცილებ და არც უზრდელი ადამიანებიც შეიძლება შემთხვევაში იმიტომ რომ მე რომ მოვიდოდი გადავხედე Facebook-სა დიოში და შემოვიდოდი დავთვალე რაღაც პოსტები წავიკითხე ნუ ეს აბსოლუტურად სხვა ფენომენია მოდი ინტერნეტის მომხარებელს ახარო მესამე პოლუსია რაღაც არა ჩრდილოეთ და არა სამხრეთი რაღაც სხვა არის აბსოლუტურად ვერ დავიჯერე თუ არ მოქმედებს ეს ყველაფერი თუ და იყოს ადამიანი რომ ამან არ იმოქმედას, თუმცა საკმაოდ ბევრი წელი ამ სფეროში მოღვაწეობ, შესაბამისად უკვე გამოვიწრთე და მაქვს რეაქცია იმაზე, რაზეც უნდა მქონდეს და აღარ მაქვს რეაქცია გამიზნულ გაბოროტებულ ნათქვამ სიტყვაზე, რომელიც ხოლმე იმიტომაა ნათქვამ, რომ მე მეტკინას ასე რომ აღარ. რა უნდა თქო შენ გეტკინოს? არ ვიცი. ამით кайს განიცდის ვინმე? არ ვიცი, რა თქმა უნდა ამაზე ნაფიქრი მაქვს. ხო. თუმცა რამდენიმე ვერსია გეტყვით იმისთვის რომ საქმე აკეთო კარგად იმისთვის რომ წინ წახვიდე არ შეიძლება მუდმივად უკან იყურებოდე
თემა უნდა დაინახო, საკითხი შეაფასო, შემდეგ თუ გასათვალისწინებელია, გაითვალისწინო და თუ უბრალოდ შეგიძლია ამაზე თვალი დახუჭო და გააგრძელო სვლა, მაშინ უნდა გააგრძელო სვლა და უკან აღარ მოიხედო. ესე უფრო იოლია მიაღწიო, იმას ისე მიღწევაც კიდე და არ ჩაიციკლო რაღაც კონკრეტულ საკითხზე, იმაზე რომ ვიღაცა სადღაც ძის და წერს შენზე. საშნელება მხოლოდ იმიტომ რომ შენ გეტკინოს. იგი ისე მეძებს ეს ქალი, მე ხა მგონია რომ ბოლოს კანტი წაიკითხა წიგნი ან რაღაც ფსიქოლოგიური ფილოსოფიური ხო იმიტომ გისმენ და რაღაცა შემართალი ხარ, მაგრამ მოდი რას უფრაზე მოსატანი იყო და ერთი კონკრეტული შემთხვევა უნდა გავიხსენო, რომელიც მე ჩამჭა თავის დროზე. მე მიგაკითხეთ, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ასეთი განსხვავებული და საინტერესო საუბარი შეგვიძლია. მაგრამ მაგრამ ბოლოს უნდა ხო ძალიან დიდი ხანია დიალოგი, რომელიც ჩემთვის იქნებოდა საინტერესო არ შემდგარა. ნუ კაი, კომპლიმენტაცია. შენ და ჟურნალისტების ასე რომ ძალიან დიდი მადლობა თუნდაც რომ თუნ 10-15 წუთი მოანდობთ ჩემი ინტერვიუს მოკლედ. დიდი მადლობა მაიკო და მე გავიხსენე ფეხატერ ანუ თქვი არ დამავიწყეს რომ მოვიდოდი გადავხედე ასევე ერთი შემთხვევა მახსოვს, ეს არ ვიცი როდის იყო, შენ მაგ 2010-ში თუ არ ვცდები. ამამბავს მოყვა განხილვა ფოტოლუქსელში ჟურნალისტთა წრეში, შენ გამოგეხმაურა თუ არ ვცდები გოგი გვახარიას გადაცემაში გაკეთდა ნინია კაკაბაძის კომენტარი ერთ კონკრეტულ შემთხვევაზე, სადაც პატარა ბავშვი გამოიყვანემ თუ არ ვცდები გორელი დაბომბვის დროს. ეს პირველი პროფილი რომელიც გავიდა რუსთავიარის ეთერში. ხო, აი თემასთან დაკავშირებით მინდა კითხო, ნუ კრიტიკა იყო მაშინ ეს პროფესია. და მე არაცას არ გამიწია მაშინ პასუხი. გავიდა ხუთი თუ რამდენი წელი გავიდა, არ ვიცი. მაინტერესებს შენი აზრი, რა იყო ის მასი, რა გააკეთა მაია სათქმელად. რადიომ შევახსენე ბრაზია საუბარი 2009 იყო თუ არ ვცდები, ორი და იყო 2008 წლის სექტემბრის გადაცემა, ეს იყო პირველი პროფილი რომელიც რუსთავიორის ეთერში გავიდა. ამ პროფილით დაიწყო ჩვენმა გადაცემამ რუსთავიორზე მოღვაწეობა, გადაცემა ერქვა ომის შვილები და თუნდაც ყავდა აგვისტოს ომის დროს დაზარალებული ოჯახი და მათი შვილები და შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანი გამოხმაურება მოყვა პატარა გოგონას ჩვენთან სტუმრობას, გოგონა იყო 3 წლის მანიტიდა. მე არასდროს არ მიპასუხია და ბრალად გდებდნენ რომ მე შეგნებულად ვატირე ბავშვი. სინამდვილეში ძალიან ბანალური რაღაც იყო, არასდროს მიპასუხია და ვთვლიდი რომ ამაზე არ უნდა მეპასუხა, იმიტომ რომ ჩვენი მიზანი გაცილებით უფრო დიდი იყო, დავხმარებოდით ამ კონკრეტულ შემთხვევაში იმოდით. ამბავი იყო ასე, ლიკა იყო 3 წლის მაშინ და როდესაც მე უყვებოდი მაყურებელს ამ ოჯახის შესახებ, პირველი სტუმარი რომელიც შემოვიდა როგორც ამ ოჯახის წარმომადგენელი სტუდიაში იყო ლიკა. ლიკა შემოვიყვანეთ და მან დაიწყო ტირილი, იმიტომ რომ კულისებში დარჩა მისი დედა. ბრალად ვდებდნენ მე რომ ლიკას შეგნებულად ვაჩვენე სიუჟეტი ომის კადრების შესახებ და მან ამიტომ იტირა. ძალიან ბანალური მიზეზი იყო რეალურად. გოგონამ იტირა ისე როგორც ძალიან ხშირად ტირიან ხოლმე პროფილში მოსული სტუმარი ბავშვები. შემდეგ გამოვიდა დედამისი და ბავშვი დაკვნა. ძალიან გული მკვდება რომ ამ კრიტიკის კაცეცხული ნიღმა არავის შეუმჩნევია რომ ამ ოჯახს პროფილი და ის ადამიანები რომელიც გადაცემას გვერდში დაუდგნენ კერ დაეხმარენ რადიკალურად შეცვალეს მათი ცხოვრება. ლიკას ჰქონდა პრობლემა თავზე ძალიან სერიოზული, იმიტომ რომ მოხდა ჭურვის ნამსხვრევი. გაუკეთდა მას ოპერაცია და ის დღეს ხედავს ორი თვალით. დაენიშნა პენსია. საკმაოდ სოლიდური თანხით და ეს ოჯახი დღემდე ამ თანხით საზრდოობს და მე არ მიყვარხომე ამით ტრაბახი და ვთვლი რომ ქვემოქმედება ჩუმას უნდა აკეთო. უბრალოდ პირველად 5 წლის მანძილზე მე ვუპასუხე, თუმცა ბევრად ყურ ადრე შემეძლო ამ კითხვაზე. იქ ის ადრე არ ყოს. იმიტომ რომ არ ღირდა არ ვიდა ყველაფრის აფიშირება, იმიტომ რომ მაინც მგონია რომ როცა კარგ საქმეს აკეთებ, იმიტომ კი არ აკეთებ რომ ვიღაცამ შეგაქო. ამას უბრალოდ აკეთებ, იმიტომ რომ სანაირად არ შეგიძლია და მიზეზი ძალიან მარტივი იყო და დაკურებული თვალი ამას ისედაც მიხვდებოდა და დაინახავდა. რატომ იწირა ბავშვმა და მე მგონი მაყურებელი უკვე საგრძნობლად საკმაოდ კარგად მიცნობს. манипулиრება აქვს რა კარანაერი თემი და ის კრიტიკა აქვს. ის რა იყო გასული აგვისტოს ომიდან. კარგი. აი ასეთია ამას უბრალოდ არი კადრები და არ გააკეთებდა. მითუმეტეს კიდე აი გამოგამეოდები. მაგრამ დღემდე გვაქვს კონტაქტი ყველა ჩვენს სტუმართან.
აბსოლუტურად ყველა ჩურის ამ პატარა სად არის ხوارის ის შემდასაკეთებს ხوارის თავის მამიდასთან გოში არა ფილიში ხوارის თავის მამიდასთან დიდი გოკოა უკვე რა და შესაბამისად ვინტერესებით როგორ არიან, როგორ ცხოვრობენ, ზოგმაც ცოლი მოიყანა უკვე, ზოგის აი ქორწილში რომ კითხეთ, ქორწილში ყოფილვარ, დაბადების დღეზე ყოფილვარ, სკოლას რომ მთავრობენ, მაშინაც მივდივარ ჩვენი ჟურნალისტის ოფოჭკიზე, რომელიც მუშაობს ხოლმე ამ თემაზე, ზოგიერთი ნათლიაც არის, მუდმივად გვაქვს კონტაქტი, იმიტომ რომ ვიცოდეთ როგორ ვითარდება შემდეგ მათი ცხოვრება. აი ეს არის პასუხი რატო უყვარს ხალხს მაიას. არა, ყველას არ უყვარს. არა, გუ, არა, იცით რატო მას ისტორიის ისტორიაში აღწერა. რატო უნდა უყვარდეს? მე მე იყო პირველი გადაცემა, რომელმაც ამ ჟანრში დაიწყო მუშაობა და იყო პირველი ასეთი მანამდე მარინა სალუკოძე აკეთებდა არა პოლიტიკურ თემებს, მაგრამ პროფილს მაინც უფრო განსხვავებული თემატიკა და მასშტაბი უფრო მეტი ქონდა. შესაბამისად კრიტიკის კარცხში ბუნებრივად მოექცეოდა გადაცემა, რომელმაც აბსოლუტურად სხვა რიდამ იმძინარეობა აირჩია. აქ თქვა წამყვანი უფრო ბუნებრივი იყო, თუმცა ამბობდნენ რომ წამყვანი ხელოვნურია. თქვა არ ეცვა პიჯაკი და საქმიანი ტანსაცმელი და ეცვა კაბა და მუდმივად შემდეგ მისი ჩაცმულობა იყო კაცი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ მე მახსოვს როგორი სიფრთხილით უდგებოდი თეულთან მის მომზადებას, იმიტომ რომ დღეს შეიძლება არავის არ უკურს რომ რომელიღა ცნობილი ადამიანი მოდის და თავის პირაცხოვრებაზე ძალიან ღია საუბრობს და ძალიან ინტიმურ დეტალებს ამბობს, მაგრამ თავიდან ეს ყველაფერი იმდენად მარტივად დავიწყეთ და იმდენად რთული იყო ძალიან ჩაკეტილი საზოგადოების წევრების გახსნა, რომ მე მეუბნებოდენ კიდეც რომ შეუძლებელია შანსი არაგენ საქართველოში შენ ასეთი მოდი მოდი შევთანხმდეთ რომ რა თქმა უნდა ჟურნალისტები ძალიან ბევრია დამოკიდებული. დღეს ძალიან მიხარია რომ ბევრი აპოლიტიკური თოქშოუა ქართულ ტელებაზარზე, ეს ნიშნავს იმას რომ ჩვენ თავის დროზე სწორი გზით დავიწყეთ სვლა. პირველად იყო სიტყვა რა შევდა, პირველად იყო პროფილი. აი ეს დავიწყოთ, მაშინ დავასრულოთ, მაშინ მე მაია შენისნებართვით მუსიკალურ პაუზას გამოვაცხდით, ეს პატრიოტულ სიმღერას აი ახალ თემასთან ახლოს რა ხან ვარ ხო 2008 წლის ომთან დაკავშირებულ ერთ-ერთ პატრიოტულ სიმღერას გაუშვებს ჩვენი რადიო და ზუსტად რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით ძვირფასო რადიოსთანავე. დაბრუნდით ძვირფასო რადიოსთანავე ეთერში, კიდევ ერთხელ საღამოშიდობისა, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ეთერში გადაცემა პირისპირ და ჩემი სტუმარი მაიკო ასათიანი, საკმაოდ საინტერესო ინტერვიუ გამ მაიკო თუ მაია, რომელი ფოქსია მოვნებს, არა, ნუ მე ვიცი ახლა მე მაგრამ ფია მოვნებს, ბესი კირო დამიძახოს მე მაინდამ ეს რაღაცა. და ხსენება ფიქრე მომართე? კაი, მაიკოს. აბლაზე მაიკოს მეძახიან ხოლმე. კაი, მაშინ მაიკოს დაგიძახე. არა, და რაღაცას რაღაც უნდა ხოლმე რომ თხოვოს, მაშინაც მაიკოს მეძახიან. კაი, მაშინ მაიკოს. რამდენიმე მიზეზი მაქვს იმისთვის რომ მაიკო დაგიძახო. ნუ მოუსმინეთ ეს მშვენიერი პატრიოტული სიმღერა, მე საერთოდ ძალიან მიყვარს ეს პატრიოტული სიმღერები, დეფი ის გამიცდის ხათა შორის ასეთ სიმღერები ჩემ ქვეყანაში თანამედროვე პერიოდში ვიტყოდო. ხო, ხო, რაღაცა მე მიყვის ამ ჩემი კაცები. კი, მაგრამ ცოტა, ცოტა, ცოტა ეს ყველაფერი მე მინდა ისი როგორი სიმღერების დეფიციტ გამიცდი, აი აი ჯან რომ მომინდეს ავიღო ხელში იარაღი და წავიდე და დავიბრუნო, რაც დაგვიკარგავს ყველაფერი ერთად. ამისთვის მე მგონი ხოლმე სიმღერა არ არის. ხო, ნუ ეს შავი მოში გავატაროთ, მოდი. სიტყვა მოიტანა და 2008 წლის მომის დროს სადიყავი ფიზიკურად ჩვენ შვილთან ერთად ვილიჩი როგორ გადაიტანეს მაგის მაშინ პირდაპირ გეტყვით მე არ მიყვარ რაღაც ამ ასეთი თემები სპეკულირება არა ამიტომ ინტერესის გამო გეკითხები ინფორმაცია მაინტერესებს ალბათ ექნებოდა ყველა ნებისმიერ ქართველ დედას ამომის დროს იმდენად დაზარალდნენ ადამიანები ესეთ ამბები მიიღეს უახლოესი ადამიანები დაკარგეს ახლა ჩემი პასუხი რომ მე შინა და არაფერი არ არის იმასთან შედარებით ამიტომ თუ ნებას მომცემთ რაღაც კონტაქტი მოკლე პასუხი შემოიფარგლები უხერხულია უბრალოდ სხვა ადამიანების ტრაგედიის ფონზე მე ჩემში შევწე საუბრად თუმცა არასდროს ასე არ შემშინებია როგორც მაშინ ბორცომ ეს დროს კარგი მე თან უგანახოს მეორე დასაში უგანახოს ასეთი შიში მეორედ კი ამ ურასოდეს და ყველაფერი შედობენ და დამთავრებული იყოს კარგი მოდი ცოტა უფრო ესეც უმოქმედებს გადავიდეთ ვიდრე ომი და წყალდიდობა მაგრამ შენ იყავი რა ახლა ხარ ჟურნალისტი მაგრამ სხვა პროფილი ჟურნალისტი აი ყავი თავის როზე თავს სად უფრო კომფორტულად გრძნობდი ამაზე რა ხო ვიცი არა მაგას მაგას ვიცი მაგრამ რომ მოგიციოს ეს რომ დაჭirdეს ეს ოდამ დაჭirdეს შენი ჟურნალისტობა აი თქვა სადღაც ჩართვაზე გას აი რაღაც ხდება არ ვიცი კარგი რაღაც ხდება მე იმდენად მიყვარ ჩემი პროფესია და ვთვლი რომ ჩემი პროფესია ყავი არის პრაქტიკანტობიდან დავიწყე
კურიერის ჟურნალისტიც ვიყავი მაშინ 2001-2002. ჯობაში მუშაობდი და ჩემი აზრით შემოქმედებაში თუ ამას შეიძლება შემოძა საინტერესო ეტაპი შემოძა დროებაში იყო. მანამდე მიმყავდა დილის საინფორმაციო გადაცემა პირდაპირ ეთერში რა მათ როგორც ამყარსა ნიკოლა მომცა. ასე რომ თუ ოდესმე დამჭირდა ნებისმიერი რაღაცის გადაკეთება შეიძლება არ ვიბარგებ სპორტის დამყვანად და სპორტულ რეპორტაჟს ვერ წავიყვანი თორემ სამწუხაროდ კარგად არ ვიცნობ ამ სფეროს. ასე დიმაც არ იცნობს რობო. არა, ჩემთან დასწრები ჩემ კოლეგებზე. არ თუ ჩემი მეგობარია დიმო. ხო, ვეცადე გამეხსნა მიჩეს. არ გვინდა ხო და სად უფრო კარგად გრძნობდი თავს. ალბათ იქ სადაც ვიყავი იმ დროს და ჩემი კარიერის ნებისმიერ ეტაპზე მე ვსწავლობდი. ახლა ვსწავლობ. ყოველთვის ძალიან კრიტიკულად უდგები ყველაფერს, რასაც ვაკეთებ. მე გაათმაგებული ესეთი გამადიდებელი შუშით უყურებ ხოლმე ყველა დეტალს. აი უნდა მეკითხა, ჩანაწერებს აკონტროლებ შემდეგ სად არის? ამას არ ქვია კონტროლი. ბუნებრივია. ეს რაღაცა შეიძლება ფობიის ზონაზე იყოს, იმიტომ რომ ძალიან დიდი პასუხისგებლობაა, როდესაც რამდენიმე მილიონი საბამისად შენ უნდა იყო მოწოდების სიმაღლე. ვერ ვიტყვი რომ ყოველთვის ვაკმაყოფილებ ვთქვათ მახურებლის მოთხოვნას თუ, მაგრამ ერთი რაც ვისწავლე და რაც ამ უცმო წელმა მასწავლა არის ის რომ არასოდეს ვარდები თვითკმაყოფილებაში. გავამხელ საიდუმოს, თუმცა რა მგონი ეს საიდუმო იყოს, იყო რაღაცა პერიოდი ბევრად უკვე პროფილამდე, სადღაც ალბათ 19-20 წლის ასაკში, როდესაც მეგონა რომ ძალიან მაგარი ვარ. აი რატომსაც ჩათვლი რომ ძალიან მაგარი ხარ, სწორედ მაშინ დაგიბრუნდება. ყველაზე უდროო დროს ფეხი არა სიტყვა. და ჩვენს შემთხვევაში და ჩვენს პროფესიაში სიტყვის გადაბრუნება ბევრად უკვე. ყველაფერს გადაბრუნება. და მაშინ დადგები ფაქტის წინაშე რომ ხარ უნარო, დაბრალო და არაფერიც არ შეგიძლია. აი, მაშინ მახსოვს მაგრად შემოუძახე. ჩემ თავზე იმის მერე არასდროს არ ვაძლევ საკუთარი საქმის და თავის ტკბობის საშუალებას. ჩემს თავზე ყოველთვის ვეძებ სად მქონდა მინუსი და ყოველთვის არ უყურებ იმას, სად იყო პლუსი. სხვანაირად ვერ განვითარდება. ამბობ ჩემ თავს შემოუძახეო, მაგრამ ვერ დავიჯერებ რომ მარტო ჩემი თავი შემოძახებით. არა, მაგრად შემოუძახე ჩემ თავს, იმიტომ რომ ერთ დღეს პირდაპირ ეთერში დავიწყე ბლუყუნი. ამ სიტყვას ძული მიშალბეთ. სიტყვა ჟარგონულ ბლუყუს, იმიტომ ვამბობ, რომ დღემდე მახსოვდე რა ჩავიდინე. ვიყავ მომზადებელი პირდაპირ ეთერში, არა. ძალიან მეამაყებოდა 18 წლის ასაკში გავხდი მაშინ ყველაზე რეიტინგული და ძალიან პრესტიჟული ჟურნალისტისთვის გადაცემა, დილის საინფორმაციო ანალიტიკური გადაცემა ალიონის სამყარო. მაშინ ალიონი მიყავდათ ქართული მედიის ნამდვილ კორიფეებს. 18 წლის პატარა გოგონასთვის ეს იყო არვი. წარმოუდგენლად დიდი ოცნების ხო, და ძალიან ბევრი მასწავლა და ძალიან ბევრი ვისწავლე ჩემს პროფესიებს, სწორედ იმიტომ, რომ მაშინ იმ გუნდთან ერთად ავიძგი ფეხი და მქონდა საშუალება მათ დავკვირვებოდი, როგორ მუშაობდნენ ისინი. და ბუნებრივია, ასე დროს, როცა გრამატიკის ხარ თავში ძიოლად გივარდება, ერთხელ, ორჯერ, სამჯერ და მეექვსეჯერ მივეც ჩემს თავს უკლება, რომ ტექსტი ოცჯერ კი არა, ერთხელ გადამეკითხა და ერთხელ რომ გადავიკითხე, ბრუმ, აი ესე გავალო. მას შემდეგ ასეთი ბუნების საშუალება ჩემს თავს არ არის. საკუთარ შეცდომებზე მისწავლე, ჭკვიანები თუ სულელები? თქვამი როგორ არის სხვა საქმეა? არ ვიცი, მე საკუთარ შეცდომებზეც მისწავლია და საკუთარ შეცდომებზე არ სწავლის გამო ცხვირშიც მომხვედრია მაგრად. ასე რომ ვცდილობ ვისწავლო საკუთარ შეცდომებზე. ხან გამომდის, ხან არ გამომდის, ხან ერთდაშებულ შეცდომას დენჯერ მე ბუნებრივია, იმიტომ რომ ჩვეულებრივი ადამიანი ვარ. ახლა რომ კითხოთ, რა იყო ყველაზე დიდი შეცდომა, რომელიც გამიშია, ვერ გიპასუხებთ. შეიძლება ვიცოდე, მაგრამ არ ვაღიარებდი ამას. საკუთარ თავთან. ვთქვი, რომ არ ყოფილიყო, მე არ ვიქნებოდი ისეთი, როგორიც კარგი, მოდი უცებ რადიკალურად შევცვალოთ თემა, ოღონდ სწორად გამიგეხა, უცებ შევცვლი. გათხოვდი. გათხოვდი. ძალიან ახალგაზრდა, რამდენი 19 წელს ხო თუ 20? აი, დაიდან 19 წელს. 19. შენ მეუღლე ირაკი მახვილაძე, მე ვიცი დღემდე მადლობა როგორი მომზადებული დღემდე მეგობრული ურთიერთობა გაქვს რამდენადაც ვიცი ძალიან მეგობრული კიდენ მერის დეფიციტიდან ვიცი ისე გადაパ პატრიოტული სიმღერებისა ესეთ ურთიერთობების დეფიციტი გან ეს ურთიერთობა ძალიან რთულია საშენებელი არავი ხო ძალიან ბევრი ადამიანის განცდენია რომ მათ არჯერათ რომ გაშორებულ თოქმაშორი შეიძლება იყოს ადეკვატური ურთიერთობა მე ვიცი რამდენი ასეთი ადამიანი და პი
როლი სიაში შენ აღმოგაჩინე ჩვენ ძალიან ბევრი ვიშრომეთ ამის დროს ძალიან ბევრი რაღაც დავთმეთ და ძალიან ბევრი რამე ჩავკლაპეთ და რატომღაც მგონია არ ვიცი ირაკი ძალიან დამეხმარა ამაში რომ ჩვენ შულს არ ეგრძნო ხო აი ფილის ფაქტორია მაინც მგონია ალბათ ჩვენი ყოფილი მეუღლე მაპატიოთ რომ ამ დროს გადამწყვეტი როლი ქაუ ენიჭება, მაგრამ ძალიან ბევრი რამეზე უნდა დახუჭოს თვალი, ბევრი რამე მოიცმინოს, ბევრი რამე ჩაყვაყოს, მისი შვილის გამო. და როცა წინაპლანზე შვილის ინტერესი დგას, მაშინ შენი წენაც და ასე შემდეგ ის უამრავი რაღაც რაც ახლავს თან ქორწინებას უნდა დაივიწყო. იმისთვის რომ შენ შვილს კონდეს სრულფასოვანი ოჯახი, დღეს ჩვენ ერთად ცხოვრობ, მაგრამ გვაქვს ძალიან კარგი ურთიერთობა, შეიძლება ეს ამაში ისიც გვეხმარება, რომ კოლეგები ვართ. ხო, ნუ და ერთ სფეროში მუშაობთ. თუმცა სატელევიზიო პროდიუსერი თუ ის არის, ხო, როცა გავიცანი იყო ოპერატორი, შემდეგ იყო რეჟისორი, დღეს არის იმედის საინფორმაციო სამსახურის პროდიუსერი. გასაგებია. მაგრა. ეს მაგრა. დედობა კარგია. პირველ მოვალეობა აი მივედით იმ შეკითხვაზე. ხო, მაგრამ არა, მე რა არის? ამას ვერ გაეკეთებ, უბრალოდ მე ცოტა სხვა მეკაცისგან მიმეავთ, რამდენი მამაკაცი ჟურნალისტი ყოლია, იმ გაგებით რომ ინტერვიუ არის შენ ყოფილსა და ჟურნალისტი მამაკაცი. ჩვენ წერაში ხომ მამაკაცები იყო. ისიათები ვართ. თუმცა მამაკაცური ფასადით გეკითხები, ჩათვალე რომ არ გვისმენს რადიოსმენი და გამორთე ხა დიქტაფონი, გამორთულია ხედავ დიქტაფონი და უბრალოდ მაინტერესებს. ხო. ახალგაზრდა მშვენიერი 35 წლის ანგელოზებით ხარ. უბრალოდ მადლობა. კომპლიმენტი არ გიუბნებ, გასაცხედავ იმას ამბობ, კომპლიმენტი არ ვიცი. შეხა ხალი ჯერ და მე იყავი დედა, ასე დაგბა და ბუნებამ დავიწყოთ აქედან. ნუ შენ წინამდებია. არა, არა, შეკითხავს უკვე. აბი დიხათ მაინტერესებს. იკრივდივა რომ ნუ ჯერხა ხალი, რომელიც არის უკვე 35 წლის, რომელსაც აბსოლუტურად სხვა რაღაცები ჭირდება ცხოვრებაში გარდა შვილისა, რომელიც აგერკვე დღეს ხო სტუდენტი გახდება. არ გახდებას არ გულის ხო? სტუდენტი გახდება და მოკიდო ცხოვრებას მიეჩება და ასე შემდეგ. ხალი რომელიც ხო არ გეჩვენება რომ რაღაც არა აგვიანებ არა მას თა დაიფაროს ეს არა მეჩვენება კი მეჩვენება ეს არავინ არ თქვა ხა მე ვიქნები ძალიან თვალსმაგზი რომ თქვა რომ ეს საკითხი არ მაღელებს და არ მაძარდებს ვერ დავიწყებ თავის მართლობას უბრალოდ ასე გამოვიდა მე არ ვარ ძალიან ისეთი რამდენასაც საჯარო პროფესია მაქვს არა ვარ შინაგანად საჯარო ადამიანი ამიტომ არ მიყვარს რაღაცა გადამეტებული ფორმით შეყვარებული ხარ? არა. პირდაპირ გეკითხათ, პირდაპირ გიყარეთ. არა, ეს არის, შეყვარებული არ ხარ? ახლა არ ვარ. არ ქცალი ამის. არა, არა. მე მოდი ესე თქვა. აბა. მე უკაცრად კაც რომელმაც მოიგონა სიყვარული დღეს საქართველოში. სიყვარული გაჭირდება მოცვლა. აი, აი, როჭირდება. თავის არიდების მცდელობა. შეყვარებული განა იმიტომ არ ვარ, რომ არ მცალია. უბრალოდ არ ვარ. ასე მოიტანა ცხოვრება. ეს იქნება ყვილი, რომ გითხრათ, რომ ამას არ განვიცდი, არ განვიცდი. იმას რომ ჩემს გვერდით არავინ არ არის. საქმე უნდა არავის არ მოწონს მარტო ყოფნა. და რაც უკეთლები გემატება, თანდათან გიჩდება მარტოობის შიში. და შიში მეცმაქ. შეუძლებელია ეს შიში. და რითი ებრძვის მაიასათიანი ამ შიში? ებრძვის რამით? სამხრეთ ერაფრიცერებს. ეს რა რაღაც მგონია რომ უტოპიურად ეძლევა იქის იმას ეძლევა. არა, არა, არავის არ ეძლევს. უბრალოდ ყოლება მასე მოიტანა. ხო, შეიძლება ცოტა ჩემში რომ მეუბნება რომ ტიპიური მე-20 საუკუნეში დაბადებული ხალი ხარ, მაგრამ საკუთარ თავთან მარტოობჩები მე-20 შეკერა მგონი მე-19 საუკუნეში დაბადებული სუფელარი, მეტყვი რომ ძივარ და ველოდები. მე არ ვარ აქტიური ტიპი და ვარ ცოტა კერა ზედმეტად უყარებავა და არავის არ ვაძლევს საშუალებას რომ ახლა მოვიდეს. თუ ისე ბანალურად მოდიან აი გავწყვავილები რაღაც იქ ალბათ იმიტომ რომ მას მოწონს ტელეტამყვანი შეიძლება ამიტომ თუმცა ვერ გეტყვით რომ ეს ძალიან დიდი ჯარი იუტუბის ჩერთან შესახვედრა და მე უარს ვეუბნები უბრალოდ ხოვრება მოიტანა ასე და ასე გამოვიდა ან ის ადამიანი ოჯერო ეშინია ჩენი არა ხო ხედავს არა არა იმ გაგების საშიში არა როგორც არ მე არა არა არ გამოჩენილ ალბათ ის ადამიანი, ვისთანაც მე ბედნიერი ვიქნებოდი და დამეწმუნეთ საქმიან ძალიან აქტიურ ჟურნალისტთან ერთად ცხოვრება კი არა, უბრალოდ ურთიერთობისას ყობა არ არის ადვილი ხო მაგრამ მათ თული არ უნდა იყოს თუ რაღაცე კომპრომისებზე წახვა როგორც შევიყავილი მეუღლე ამბობს ხოლმე ეს არის ძნელი კი ხო, მე არ მეუღლე ყოლია შენ. კი, მე და ვიცი ტელევიზიაში მუშაობ და მანაც შეხარ. კარგად იცი. კი, ეს წერო ძალიან კარგად იცი. ხო, არა, მე
ყოველთვის მაინტერესებდა ხა სანამ შენს პრომოს გაუშვებდით ხო ერთი კვირის განმავლობაში შემოდიოდა კითხები და მაინტერესებდა მაინტერესებს რა კითხები პარალელს ვიხენებ მე ასე ამ ადამიანების კითხვებს და კი აუცილებლა გადავხადოთ ამ ხალხს და მეტად ჩართულობა ინტერესებს და ყოველ საინტერესებს რატო მაი ასო ამ ხა ანგელოზი ვიდგო მაშინ მარტო მე არ ვიცი მეგონი შენ უფრო ნაკლებად გინდა შენ კორტისი ვიდრე იმ ადამიანს ასე ისაა ოდეს მე რაღაც თუ მოხდება კორტოს ალბათ აღარ ვიხდი აბერდი მაგისთვის თუ რა ხო მე მაინც გონია რა ორი ადამიანის ბედნიერება ორი ადამიანის ბედნიერება და თან უკვე საკმაოდ დიდი ვარ იმისთვის რომ თავიდან ჩავწვა მეორე შვილი ხო მეორე შვილი მინდა კი კითხავ. მაგრამ ჩაციკული არა ვარ ესე ამ თემაზე და არ თვლი რომ რაღაც მაკლია ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თქვათ არ არის ჩემს გვერდით ადამიანი რომ შე ვერ ხდები უბრალოდ საკოლოფესო. და არ მომწონს ისეთი დამოკიდებულება რომ შესაძლოა მარტო ხარ. სულაც არა. მე რაც მინდოდა ცხოვრებაში ის მაქვს. იქნება ახლა ვერ ხდები მაგას. არა, ცხოვრება ყველაფერს ერთად არ გაძლევს. მე მაგათაც სიამაყეს შემიძლია ვთქვა რომ იმ შეათ ადამიანთ არის ის მეკუთები ვისაც ბავშვების ოცნება აუსრულდა შეესწრებს და ძალიან მადრიერი ვარ ღმერთის ამისთვის შეუძლებელია ყველა სფეროში ერთნაირად იყო რეალიზებული ასეთი ადამიანები უბრალოდ არასწორობა. შეიძლება მე მწარი გზა ავირჩიე და ტელევიზიისკენ კი არა, პირადი ცხოვრების აღშენების გზისკენ და ეს არავინ არ იცის. ეს მასაგზის ბოლოს გამოჩნდება, როცა ესეთი შალით მხრებზე ვიჯდები მზის გულზე და ჩემს ცხოვრებას თავს გადავავლებ, მაშინ მიხვდები რა იყო სწორი და რა იყო არასწორი. თუმცა, ყველაფერი მე მაინც გონია, რომ წინარი, მაგრამ ეს არ არის ჩემთვის ესეთი აქტუალური თემა. გასაგებია, მაგრამ მე კიდე ერთი კაცის პოზიციიდან გამომდინარე გეკითხები. ხა, ქალი რომელსაც ადამიანურად მოფერება ჭირდება, რომელსაც თანაგრძნობა ჭირდება, გვერდით გომა ჭირდება, არა, სულ არ მეგხვდება პირდაპირ გამომდინარე, რომ მე ვერ დავიჯერებ ხა შენ რომ არა, გაფიქრებაც არ მინდა. ხალხული ხარ, ცოცხალი ნორმალური ხალი, რომელსაც ეს ყველაფერი ალბათ ჭირდება და ვერ ხედავს ამის, არა მე კი არ გაწევ ეს ფაქტს. როგორ მინდა გავიკო, ნუ თუ მას ასეთი ბევრი საქმე აქვს მაია. არა, მე ხალხი პასუხად. ეს არ არის საქმის ბრალი, საქმის ბრალი. იმ ადამიანის ბრალი, რომელიც კედელს არის მოფარებული? ეს არის ალბათ ჩემი ბრალი. იმიტომ რომ ძალიან ჩაკეტილი ცხოვრება მაქვს. გახსენი შე კაი ადამიანო ეს აი არის ნახო ხო ეს არის ჩემი ბრალი კი ამას აღიარე თუმცა მე ასე უფრო კომფორტულად ვარ თავს ხო მე არ ვარ ყველაზე მეტად მძაბავს ძალიან შეიძლება გამიგია ჭორები საკუთარ პირადობაზე მაგრამ როცა კი გამიგია ძალიან სასოციო ჭორები მაგრამ არ ვიწრგუნები არაფრით ისე როგორც ჭორები ჩემს პირად ხოლობა და ეს მაკომპლექსებს ძალიან და ამიტომ ძალიან ძიმეთ ვიგრძნობ თავს რომ გავიგო რაღაც მიკები მოკებული ჩემი პირადი ცხოვრების შესახებ ამიტომ ვის ჩემი ახლა დავფიქრდი და ახლა შვიდად ვიცხოვრო ახლა დავფიქრდი და რაღაც ვერ ვიხსენებ ჭორებს მაიასა თენის შესახებ ხო აი რომ მაგავდი დამაკომპლექსა ჩემმა პროფესიამ თქო სწორედ ეს არის ამას ძალიან ვიძაბები ხოლმე როცა რაღაცას მეუბნები. ადრე არა შეკითხვის დასმას როგორი მამაკაცები მოსწონს მაია. უკვე როგორი? ხო, აი არსებობს რაღაც ესეთი ჩამოწერილი კანონები და მაგრამ არ ვიცი ესე ვერ ვიტყვი კონკრეტულად არანაირ კრიტერიუმი არ მაქვს. შინაგანად უნდა იყოს ჩემზე ძლიერი. და მეტი არაფერი. და უწევი. და უნდა უყვარდე ისეთი როგორიც ვარ. მეტი არაფერი. ხო. ამ დროს პაუზა. კარგი. დამაბნეველი პასუხი იყო გასაზრებელი ახლა ისეთი. ხო, დანარჩენი კრიტერი მე მაგალი დაბალი არანაირი მნიშვნელობა. არა, კი. როგორ არ არის მნიშვნელობა, მაგრამ არა. პირველ პლანზე ვი არ იქნება. არა, იმისთვის რომ მე ვთქვა ადამიანი მივიღო, ხოლო მე საკმარი შეიძლება ვთქვი. შინაგანად ძლიერი უნდა იყოს. დანარჩენი ყველაფერი გამოსვლადია, როცა მამაკაცი არ შინაგანად ძლიერი. აჰა, კარგია. მე ყველაფერი კარგია. დღეს არის 2000 ეს ძალიან მოიწონებოდით ბესო იმიტომ ეს არის თემა რომელიც ხო არა გამოცანი ეს დედიკოდა მე ბანაში მოკლედ დღეს არის 2013 წელი 19 მარტი უცებ მოდი დავაბრუნ დავატრიალე დავატრიალე და უცებ აღმოჩდით 2019 წლის 19 მარტი ხო შედათ მე და მაია სათიანი არ ვიცი თუნდაც რადიოში არა მნიშვნელობ სადღაც როგორ ფიქრობ აი ეს 20 წელი როგორი გინდა როგორ ფიქრობ შენ როგორი გინდა რომ იყოს ეს 20 წელი
ანი ირმა იასაკი არ გინდა იყოს. გეკითხათ, როგორი მინდოდა რომ 19-19 მას მართლა დაუფიქრებლად. ხლებები ხდება დავიჯერო? კი, კი, თუ ძალიან გინდა და ძალიან ბევრი შრომობ შენ მიხვალ. და ქვეყანაში წასია? აი თქვენ წინზის ახლა ნათელი მაგალითი ამის. მე ეს მინდოდა რა ბევრად უფრო ადრე მინდოდა და ახლა გაზაფხულზე მისრულდება 20 წელი რაც პირველად ხარობს. ახლა 25 წლის მაი ასაციანი შე ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი მაქსო. ამას მართლა გონია რომ წარმატება არის წარმავალი და ბოლოს საკუთარ თავთან მაინც მატორჩები და ასეთ დროს ძალიან მნიშვნელოვანი მოიხედა ნაკლები კონდეს სანანებელი და ბევრი დაამაყო. მე მინდა რომ კონდეს შინაგანი შემშვიდე და ჩემი შვილი იყოს ბედნიერი. და ჩემ შვილსაც როცა 20 წლის შემდეგ დაუსვამენ შეკითხვა და მანაც უპასუხავს რომ მე მქონდა ბავშვობის ოცნება და ამისრულ და მადლობა ღმერთს ამისთვის. ადაშ ბოლოს ოდიში პარ. ეს მე პირადი თემაა და არ მიყვარს ასეთ თემებზე. არა, როგორც რაღაც შეკითხვა გამიჩნდა და ამიტომ არ დაკავშირებული. არა, არ მომწონს ამ თემებზე სპეკულირება, ეს ჩემ პირადი საქმეა. რა კი, ვაუცებ გეთახსადი, კარგი, როგორც არ გინდა გამწე პასუხი. მოდი ჩვენ ისე პაუზა უნდა გავაკეთოთ. ქართული ეროვნული სიმღერა შევთავაზოთ ჩვენს მაყურებელს და მე ყველაფერი ქართულის მომხრე და რა ვქნა მაპატიეთ ასეთი დავიბადე და ალბათ ასეთი ვიქნები ყოველთვის. ზიპას რადიოს ხმამ ზუსტად 3-4 წუთიან მუსიკალურ პაუზას გავაკეთებთ და დაგიბრუნდებით გაცემის ფინალისკენ მაია ასათიანთან ერთად. დაბრუნდით ეთერში, შეგახსენებთ, ჩემი სტუმარია მაიკო ასათიანი და გავედით მაია ფინანსში. მე არ ვიცი, ალბათ ძალიან ნორმალურად უნდა გადაგიხადოთ. არა, პირიქით, როგორმე საინტერესო, ძალიან საინტერესო და რესპონდენტი გამოდექია. მადლობა. ჩემთვის, იმიტომ რომ სამწუხაროდ დეფიციტს გამიგცი კაცო, საინტერესო რესპონდენტების დეფიციტი. აი, ძალიან დიდი მადლობა. არის სამბოლო დროს. მოდი ფინანსკენ წავედით და ცოტა ესეთი პოზიტიური შემოვიტანოთ ასე თქვა ტერმინები ჩვენ საუბარში. 90-იანელები ვართ. ყოველმენ ერთდალეულები, რაღაც 60-იანი. და ძალიან ისე დიდხანს ადარებენ საკუთარ სასწაულს. არა, რა, მაგრამ ისაუბრებენ დამიჯერე მოვადრო და არა, რატო ოხერხული და მე გაიხსა 100 წლის შემდეგ რო ჩართავენ აი ვიღაცები DVD-ს და მაი ასათიან გადაცემებს უყურებენ გადაცემა. როგორ რატო არ შეიძლება? რატო გამიკეთებია რა ასე? როგორ არ გამიკეთებია ამდენად? ზემი და თავდაბალი ხوار გეჩვენება შენი თავი. მე ხო თქვი ადამიანი თავდაბალი უნდა. მაგრამ 20 საუკუნეში ზედ მე თავდაბლობა ცოტა უხერხული ხო არ არის? რა არის უხერხული? არის საკუთარი თავი ყველაზე მაგარი რომ გონი. ეგრე თუ ხარ? თუ ხარ, ვერა. ბექგრაუნდი თუ გაქვს იმის რომ თქვა ეგრო. მე ჯობია რომ მინუსებს უფრო ხედავდა ვიდრე პლუსებს. ადრეც ხარ. რა თქმა უნდა, არა, ფილოსოფიაა, არა, რეალურად. გამოვლილი მაქვს ყველაფერი საკუთარ თავზე იმწავს დამთავრდება ყველაფერი და წარსაც მოგეჩვენა. ხო, მოდი არ მოგვეჩვენოს მაშინ ყველაზე მაგრები ვარ და დაე მომავალში შეფასო შვილიშვილი მაეს ყველაფერი თავის დროზე. გადაცემები ვახსენეთ, როცა აკვირდები შემდეგ პოულობ რაღაც შეცდომებს, რა თქმა უნდა ალბათ იმას ვითვალისწინებ შემდეგ. ხო, ხან ვითვალისწინებ, ხან არ გამომდის. ხო, მოდი ახალი თაობა ჟურნალისტების, მოდიან ახალი ბავშვები, ახალი გოგონები, ახალი ბიჭუნები. აი შენ გამოცდი ადამიანს რა წერჩევა ისეთი გაქვს, ესე ჩამოწერილი, მაინც ასეთიანი სამი შევა. არა, არ მიყვარს საჯაროდ კოლეგებისთვის რჩევების და შენი შემოქმედება. იმიტომ რომ გონია რომ ასეთ პირს ადამიანი რაღაცა პოზაში იქნება საკუთარ თავს და შენიშნას მეორე საძლევს შენიშნისთვის და არა იმისთვის რომ მართლა გული შესკივა ამაზე. რა თქმა უნდა, რაღაც მოსაძლებელი ახალ თაობასთან დაკავშირებით. ხო, მე ეს უფრო მაინტერესებს. მეც მაქ. თუმცა არ ვიცი რამდენად კორექტული იქნება ამის ესე საჯაროდ და სახალხოდ რა თქო, ჩევა, ჩევის მიცემა, შენ ახლა გამოცდილების ადამიანი ხარ, ახლა სატელევიზიო გამოცდილება გქონდა. მე მეკითხა ფიქრობ რომ გამოცდილება რა თქმა უნდა დიდი მაგდა ეს რომ განაპირობა. ეხლა 15 წლის ასაკში სატელევიზიო კარიერის დაწყება ბევრად უფრო რთულია ვიდრე ეს ჩვენ დროს იყო და ახლა უკვე მიმაჩნია რომ 17 და 18 წლის ბავშვის ვიზა არ არის. თუმცა მე რომ ასეთი დიდი გამოცდილება არ მიმეღო და ასე უცებ რეაგვარა დავეგდე მაშინ ვინცეც აკეთებს და ჩემგან არაფერი არ გამოვიდოდა. თავარი რჩევა არის ის რომ რაც შეიძლება მეტი იკითხონ.
ეს ჩვენს პროფესიაში ძალიან სერიოზული პრობლემაა და ის, რომ თითზე ჩამოსასვლელი აკითხი ჟურნალისტია, ჩვენს გარშემო ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა, იმიტომ რომ არსებობს რამდენიმე ძალიან ისე ძალიან დიდ ადამიანებს ეძებნენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ამიტომ მე ვთვლი, რომ მთავარი პრობლემა არის უდეგნულობა. ამიტომ ძალიან ბევრი შეცდომაა, მეც მაქვს ცოდვები ამასთან დაკავშირებით, გრამატიკული შეცდომებიც მოს, თუმცა არიან ჟურნალისტები, რომლებიც უშვებენ შეცდომებს და ვიცდებიან, რომ შეცდომა და უშავარი პრობლემა და მეორე ზედმეტი თვით დაჯერებულობა, რაც ახლავს უფრო თან და ასაკთან ერთად გადის, ამიტომ არის, რომ როდესაც მოდის პრაქტიკანტების ნაკადი 100 ადამიანიდან რჩება ერთი და მერე მან იმერთმა უნდა დაამტკიცოს, რომ მას ნამდვილად შეუძლია ჟურნალისტი. მე ჩემშვილს არ ურჩევდიან პროფესორს. უნდა მე დამახსოვრია ხა ჩემგულში შვილს, რომ თუ რა იმენა სატელევიზიო ჟურნალისტი გარემოშია გაზრდილი, იმიტომ რომ მამას ელე სფეროში მოღვაწეობს და დედას და იმენა კარგად იცნობს ამ ჯადოსნურ ყურადღებას, მისთვის ეს ყუთი აღარ არის ჯადოსნური. მე რა ტელევიზიაში მოვედი პირველად, მეგონა რომ რაღაცა საფულ სამყაროში მოვდი და მარტო ბედნიერი ვიყავი აი იმიტომ რომ აქედან გამომდინარე ნულსაც თავსახად არ უნდა რომ იყო. და როცა ვკითხე რატომ პირველი მიხრაით რომ ძალიან გამიჭირდება ჩემი მშობლები სამამ ვკითხე რომ ტელევიზიაში მუშაობა რა იმიტომ რომ იმიტომ რომ მე შემიძლია და შემიძლიაო და ერთი რაღაც მიხრა რა თავიდან მეწენა და მე მიხვდი და გამხარდა 19 ბავშვის კარგად აზროვნებს ძნელია ცნობილი ადამიანის ჩვილის ცხოვრება ძალიან ძნელი ამიტომ მაქსიმალურად და ეს პროფესორ მას თავისი გზა კონდეს და ჩემმა სახელმა რა რამე თუ შეატყი ესეთი მიგრეკილება თუ რატულია ერთს ანუ ეხლა მისაყვედურებს მას არ მოწონს როცა მე მასზე დაუბრობ ხო უცა კარგად ძალიან არ მოწონს მის ესეთი ჰუმანიტარი ბავშვია არის ძიჯერ და არაგვის ჩემ დედა წერდა ლექსებს მაია ბავშვებში ყველა მომავალი ჟურნალისტი ცოტა წერდა ახლა ყურებარება ჩუმჩუმა თუნდა ჩაღავ არა მე ვარ 12 13 წლის დასაქში ყველა ტილობ და წები ძირთაც იყავზე რა თქმა უნდა არა სამშობლოზე სამშობლო ორი რაკა ესეთი ლექსები გამოვაჩინო თითქმის იმ მუსიკა დაწეროს და არა სიცხლია უბრალოდ მაშინ წერე მეტამ რომ წერო და კარგია კალამი უნდა ავარჯიშო მე აწევკო კარგია. ხო, ну, რა ვიცი, მე პირველად გავიგე შემოშენ და არ ვიცი, როგორ გაგქნა უნდა შენ ლექსები, მაგრამ არა. არა, არა. ეს ერთ ხიქოთ ლექსი ექნება და წერილი მეტი. არა, ბავშვობაში იყო, ხმა ბავშვობაში, აი ზირთან ის პერიოდია თავისუფალ თემებს რო დიდი მონდომებით და რუსულად და რომ გიხარია რომ წერა შეგიძლია. ბიურებსაც ხო არ წერ? ბიურებს ხო არ წერ, რა თქმა უნდა. ახლაც ხო არ წერ? ახლა არ მაქვს ხო, ну, ეს დროა შეერთო. რომელს ამდე წერდი მაგ ბიურებს გათხოვებამდე ალბათ, ხო? ხო. გათხოვებამდე. და ცოტა ხო. გათხოვილი რომ ვიყავ ცოტას მაშინაც. არსებობს ეს ბიურები? და ხო წერ დამეკითხავს. აფასი დაედება. არა, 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 არა. დაკითხავთ რომ შეიძლება იმედისულელი არ აღმოჩნდა, ვიდრე მე მეკონა. ხო, რასაურე შეიძლება, არ გადაყარო, იმიტომ რომ შეა ხო მე რა ისტორიის, ხო, აი მე ვაფასებ ადამიანს, რომელიც ძულია კარგია მუშაობა ეკეთია. არა, შეიძლება რას ამბობ. სურათებს ხო ხევენ და აბდებენ. არა, არა, ისეთი ვარ, როგორც წასულით მომავლით და აწყოთი რა თქო. ну карги гого хар ста гого агар ва ну хара сата зогадицнем снева хам ар вици ме ахалгазда садамде кви адамяс магра амобе гури хо гури санам ахалгазда ткзно сотавс торе исро тэми гачагараудеба да гакетердеба ара мгони еха хели мовис мет тэмзе гадависви тэмзе зуфасо радиошал моклет байко ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო აა ესეთი ამდენ დრო მონახე გამოძებნე ვიფიქო ხო კი აუცილებლად მე ვიმსით პოსტით რომელიც გაგამოდიო მე ბავშვობიდან ასე ვარ შენს ნუმბარ გაწყობილი სიყვარულში გამოვტყდი ხა ფაქტურას ამ აიასეთიან და მე აუცილებლად უნდა გავაკეთებინო შენ გაცემის დასრულების შემდეგ რადიოხელმა იცის ჩვენ გვაქვს ოქროს წიგნი ადამიანები რომლებიც ამის დროის მოდი ასე ვთქვათ საქმის კეთებლები არის და ანუ ხეშათო ვთქვა აქ არის ჯეინს ბრაუნისთან დაწყებული დამთავრებული ხო ხო ისეთი ადამიანების ჩანო ქართველების რა თქმა უნდა რომელსაც რაღაც ჩანაწერებს ვაკეთებინა და შენ სამ ჩანაწერს გააკეთებ ჩვენს ოქროს წიგში რადიოსულები ალბათ შეატყობდა და ალბათ შენ შეატყობდი რომ მე
ფაქტურად ყველა ფეზე გესაუბრე, აბსოლუტურად ყველა შეკითხვა დაგისვი და არ დაგისვი ერთადერთი შეკითხვა. არ მაინტერესებს, იმიტომ რომ ვიცი რომ ფაქტია რომ ყველგან ამ შეკითხვას სვამენ და პირველად ჩემს უკვე დავრელი იყო ამ კითხვის პასუხი. ნებისმიერ კითხვას უკვე თუგნება. ეს იყო შენს კონკურენტ გადაცემული, კი არა, კონკურენტი ნანუკასთან დაკავშირებული შეკითხვა. მე არ პრინციპულად არ სვამ ამ შეკითხვას, განა იმიტომ რომ შენ არ მიპასუხებ. შეიძლება მე პასუხები ამოვიკითხე უკვე შენს პასუხებში და ეს ალბათ ჩემი რაღაც გამოცდილების ბრალია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რადიოსმენელს, რომელიც ელოდებოდა ჩემგან ამ შეკითხვის დასმას, მე არ დავსვამ, იმიტომ რომ მე ზუსტად ვიცი ამ ადამიანების ისტორია, ისინი მეგობრები არიან ერთად. არა, ჩვენ მეგობრები არ ვართ, ჩვენ ძალიან კარგი ურთიერთობა გვაქვს ერთმანეთთან, ძალიან კოლეგიალური და ჩვენთვის არაფერი არ შეცვლილა. მე უნდა გამეკეთებინა ის, რაც გავაკეთე ჩვენ. აა, მოიცო. რატომ უნდა დარჩეს უპასუხოთ? კითხები. მე არ მინდოდა ბანალური კომპლიმენტი, რამდენ რაღაც გადავხედე ყველგან. არა, არა. თუ ეს კითხები არსებობს, მას. კარგი ბატონო, კარგი ბატონო. მოკლედ, მე ყოფილი ვარ. მე ძალიან მიცემონე. დიდი მადლობა მომზანებისთვის. ვიმასო, რადიოსალობა, ეს იყო მაიკო ასათიანი. მე არ ვიცი რამდენად სულ სხვანაირი მაი ასათიანი გამოგვიდა. ჩვენ ვეცადეთ და დანარჩენი რადიოსალობა შეაფასოს. ზუსტად ერთი კვირით მომავალ სამშაბათამდე გემშვიდობებით და გიტოვებთ მაიკოს საყვარელ სიმღერას, რომელსაც ჩვენ არჩევ და რომელსაც ჩვენ გაუშვებთ შენი არჩევანის შემდეგ. მაშინ ახან სულ სხვანაირი მაი ასათიანი. აბა. მანავ ძალიან გაუკვირდება. აბა. და ვერ წარმოიდგენს რომ მე მიყვარს ემი ვაინჰაუსი. ოღო. ماشي ყოველგვარი კომენტარები. ყოველგვარი კომენტარების გარეშე დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა რადიოსთვის. მომავალ სამშაბათამდე ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობით. ნახვამდის. ნახვამდის.